Ana Națulișvili, Partia Lelu Sakartvelostvis წევრი, Parlamentis deputate, არის ჩვენი სტუმარი. Მოგესალმებით Ana, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Გესმით იმედია ჩემი ხმა. Მინდა ვისაუბროთ იმ ინიციატივაზე, რომელიც სალომე ზურაბიშვილმა წამოიწყო, ამით მინდა დავიწყო ჩემი შეკითხვა, ჩვენი საუბარი. Როგორც ვიცით, თქვენ ციყავით მათ შორის, ვინც შეხვდა სალომე ზურაბიშვილს პირველ რიგში, რომ დაგვიდასტუროთ ეს ინფორმაცია. Salom Zurabishvilma daiqo deputat kalebtan shekhvedra, shekhvedrebi personaluri. Nino, pirlel rikhshi votqot imas, rom me maqs periodua kommunikatsia, votentin da mis administratsiastan, svodesva sazogadoebistvis aktualur sakitkhebze, gansakutrebit eurointegratsiis mimartulebit da 12 punktis mimartulebit. Rats shekheba mis iniciativas, me vfikrob, rom es iniciativa tavan prezidentma unda gaashkheros. Ჩემის მხრივ, მე როგორც ერთი დეპუტატი და ასევე როგორც პარტია ლელოს წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, მხარს დაუჭერ პრეზიდენტის ინიციატივას, რომელიც მიმართული იქნება დაეხმაროს საქართველოს იაროსტი ევროპისკენ, მიუხედავად ქართულოცნების დივერსიებისა, რომელსაც ის ამგზებზე გზაზე აწყობს. Კი ბატონო, ვრცელდება ინფორმაცია სხვადასხვა ინიციატივების შესახებ, ბუნებრივია თქვენ არიტყვით, როგორც უკვე თქვით, და სალომე ზურაბიშვილმა უნდა თქვას თვითონ, ეს იქნება რაღაცა მოძრაობა ქალები ევროპისთვის, ესეთი ინფორმაცია ვრცელდება, მაგრამ მოდი დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. Უბრალოდ ისეთ რაღაცებს ვკითხავთ, რაზეც იმედი მაქვს, რომ იპასუხებთ. Არის თუ არა თქვენი აზრით კარგი იდეა, როდესაც ვთქვათ ქალი დეპუტატები შეიძლება გააყვნენ სალომე ზურაბიშვილს ევროპარლამენტში გამოსვლისას 18 აპრილს და განიხილება თუ არა მოკლედ ეს იდეა, ეს მაინც თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, რომ რაღაცნაირად ერთად წახვიდეთ, მაგალითად სალომე ზურაბიშვილს ახლა ერთ-ერთ ვიზიტში ახლავს პარლამენტის ოპოზიციონერი დეპუტატები, ხო? რაღაცა რჩება შთაბეჭდილება, რომ ცდილობს ოპოზიციასთან მაინც მონახოს საერთო ენა, როგორც ვიცი ცდილობს ოცნებასთანაც მონახოს საერთო ენა, მაგრამ არ ვიცი იქ რა შედეგები აქვს ოპოზიციასთან, ვიცი რომ უფრო რაღაცა შედეგიანი კომუნიკაცია გამოსდის, ხო? თქვენ პირადად თუ წახვიდოდით სალომე ზურაბიშვილთან ევროპარლამენტში მაგალითად? Ესე იგი, პირველ რიგში გეტყვით, რომ ძალიან გამახარა იმ ინფორმაცია, რომელიც პრეზიდენტმა ტრიბუნიდან, პარლამენტის ტრიბუნიდან გააშკერა, რომ შეიძლება შესაძლებლობა მიმართოს ევროპარლამენტს, იმიტომ რომ წლებია საქართველოს სახელმწიფოს მეთაურს ან მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირს არ ჰქონია გამოსვლა ევროპარლამენტში და არ გახსოვთ ჩვენ საზოგადოებაში არსებული სენტიმენტი, როდესაც ვნახეთ, რომ ზელენსკის მიმართვა არავის უკვირს მოცემულ ვითარებაში, მაგრამ ნახეთ თქვენ, რომ ძალიან კარგი არაჩვეულებრივი მიღება ჰქონდა მაგალითად მოლდოვის მაია სანდუს და მაშინ ჩვენ არც ჩვენი პრემიერი ყოფილა იქ სახელმწიფოს წარმოსადგენად და ყველა ძალიან დიდი დაგვწყდა, ხო? იმიტომ რომ ქვეყანას სჭირდება ამ ტიპის ვიზიტები, მაგალი თანამდებობის პირების ვიზიტები და შესაძლებლობა, რომ ქართველი ხალხის სათქმელი გაჟღერდეს. ამიტომ პირველ რიგში მიხარია, რომ პრეზიდენტი მიდის და ექნება ეს შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, თუ ეს იქნება უფრო წარმომადგენლობითი ვიზიტი და სხვადასხვა პოლიტიკური ძალების წარმომადგენლები იქნებით ჩართული ამ ფორმატში, მე ამას მხოლოდ მივესალმებოდი. და ეს იქნებოდა კარგი შესაძლებლობა, რომ ის გზავნილი, რომელიც მათ შორის ძალიან ღიად და ძალიან პრინციპულად დაფიქსირდა ათასობით საქართველოს მოქალაქის მხრიდან 7 მარტის მოვლენების დროს, მანამდე ივნისში, როდესაც კანდიდატის სტატუსზე გადაწყვეტილებას, კიდევ მანამდე, როდესაც 3 მარტს ათასობით მოქალაქე გამოვიდა და აიძულა ხელისუფლება, რომელიც არაპირებდა განაცხადი შეეტანა წევრობაზე. აი ამ სენტიმენტის, ამ ხმის ჩატანა უფრო წარმომადგენლობითადაც ვფიქრობ, რომ კარგი იქნება და რა თქმა უნდა, მივიღებდი მონაწილეობას, თუ ასეთი რამ განხორციელდება. კი ბატონო, რა შეუძლია საქართველოს პრეზიდენტს თქვენ ახსენეთ ეს, აი რეალურად რომ განვიხილოთ, ბერკეტების თვალსაზრისით მას ერთ-ერთი შეწყალება შეუძლია, რამაც შეიძლება ამ გზაზე წინ წაქვწიოს ისეთი პერსონების შეწყალება, რომელთა საქმეებიც გამოიყურება პოლიტიკურად მოტივირებულად, ან იგივე სააკაშვილის საქმე, რომელიც ჰუმანიტარული საკითხია, როგორც ევროპარლამენტარები უსვამენ ხოლმე ხას. Ანუ რა თქმა უნდა, მას შეუძლია ვეტოს დადებაც, მაგრამ ოცნებას დაძლევა შეუძლია.
მაგრამ გარდა ამისა, მას შეუძლია წარმოადგინოს საქართველო უბრალოდ როგორც მაღალი თანამდებობის პირმა პროდასაურად განწყობილმა და არ ეძახოს დასავლეთს მტრები, ხო? აი რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ თუნდაც სალომე ზურაბიშვილი, რომლის ფუნქციები მე მგონი იცის ყველამ, რომ არ არის ისეთი რაღაც ბერკეტები და აღმასრულებელი ბერკეტები მას ნაკლებად არ აქვს რეალურად. საუბრობს ევროპელებისთვის გასაგებ ენაზე, სწორ ენაზე, ანუ სწორად აფასებს სოფლიოში არსებულ ვითარებას, გეოპოლიტიკურ ვითარებას, რუსეთის საფრთხეს და საქართველოს ადგილს. ის სწორად ლაპარაკობს ნამდვილად ამ საკითხებზე, ის ლაპარაკობს სწორად ბოლო პერიოდში, ხო? რამდენად არის ახლა ეს ჩვენთვის აქტივი, ასე ვთქვათ? Diah, Anino, პირველ რიგში შეწყალებას რაც შეეხება ჩემი პოზიციები ცნობილია პირველივე საათებიდან, მათ შორის პრეზიდენტისთვის და საჯაროდაც, და მე არ მოვერიდები კიდევ ერთხელ ამის დაფიქსირებას უკაცრავად. ბატონო, ნიკა გვარამიასთან მიმართებაში მე ვფიქრობ, რომ შეწყალება ეს არის სწორი ნაბიჯი და კიდევ ერთხელ ვიტყვი ამას საჯაროდაც, იცის პრეზიდენტმა ჩემი პოზიცია. Მე იმედი მაქვს, რომ ის მიიღებს ამ გადაწყვეტილებას. რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობას, რომელზეც ჩვენ ყოველდღე უფრო და უფრო მძიმე ცნობები გვაქვს, მათ შორის სამედიცინო დარგის სპეციალისტების მხრიდან, ძალიან დიდი ხანია, მე მგონი, არ ვიცი, არ მინდა ახლა ისე გამოვიდეს, მაგრამ ერთ-ერთი პირველი იყო ლელო, რომელმაც ამ ჰუმანიტარულ და პოლიტიკურ კრიზისში დადო ყველაზე უფრო ადეკვატური გამოსავალი. სამართლებრივად ადეკვატური, ადამიანურად ადეკვატური, პოლიტიკურად ადეკვატური. ეს არის მისი გადაყვანა საზღვარგარეთ სამკურნალოდ, იმიტომ რომ მას სჭირდება მკურნალობა. ეს მკურნალობა ჩანს, რომ აქ ამ გარემოში ვერ მიიღწევა და ამაზე არაერთ ექიმს უსაუბრია. და ასევე არის ქვეყნები, რომლებიც მზადარიან, რომ მიიღონ ის და შესაბამის სამკურნალო დაწესებულებაში. ამიტომ ეს გამოსავალი უნდა იყოს გამოყენებული და ესეც ჩვენ ღიად გვაქვს გაშხერებული და ყველასთვის ცნობილია და ყველგან, სადაც არის ამის შესაძლებლობა, ჩვენ ამ გამოსავალზე საუბრობთ ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ. რომ ეს თემა იყოს დღის წესრიგში და იქნება დღის წესრიგში მუდმივად, სანამ ხელისუფლება არ გადადგამს იმ ნაბიჯებს, რაც მან უნდა გადადგას. რაც შეეხება რა შეუძლია სხვა პრეზიდენტს, მე აი ძალიან გულწრფელად გეტყვით, რომ არ მომწონს, როდესაც პოლიტიკური განცხადებები, მით უმეტეს მაღალ ტრიბუნებზე გაკეთებული პოლიტიკური განცხადებების გარკვეულწილად ესე იგი ნაკლებ მნიშვნელობის მინიჭება ხდება ამისთვის. პირველი, იმიტომ რომ არის მთელი რიგი ვითარებები და კონტექსტები, როდესაც სახელმწიფოს მეთაურის მიერ დაფიქსირებულ საჯარო პოზიციას აქვს არა მხოლოდ პოლიტიკური დანიშნულება, არამედ საერთაშორისო სამართლებრივი. Და ამ მოცემულობაში, როდესაც საქართველოს ხელისუფლების ყველა წარმომადგენელი ზურაბიშვილის გარდა არა თუ ნორმალურ გზავნილებს არაგზავნის ევროპის მისამართით, არამედ პირდაპირ ლანძღვაგინებაზეა გადასული ევროპარლამენტარების და საერთაშორისო ინსტიტუციების, პრეზიდენტი არის ერთადერთი პირი, ვისთანაც დასავლეთს შეუძლია და აქვს ნორმალური კომუნიკაცია, ისე რომ ეს არ არის ლანძღვაგინების რეჟიმი. ეს ძალიან ცუდია, რომ აქამდე მივიდა ეს სახელმწიფო, მაგრამ ის მოსაჭიდებელი რესურსია, რომ არ ყავს პრეზიდენტი, რომელიც აგინებს ევროპას. კიდევ ერთხელ ამბობ, ძალიან ცუდია, რომ აქამდე დავიდა ჩვენი ქვეყანა, მაგრამ რეალობას თვალი გავუსწორებთ, ამ ადამიანთან საუბარი დასავლეთისთვის არის მისაღები და მისაღებზე მეტი, სხვა შემთხვევაში მას არ მიიწოვდნენ და არ იქნებოდა შესაძლებელი, რომ წასდგეს ამ პარლამენტის წინაშე. და ეს ოფიციალური არხია, რომლითაც კიდევ ერთხელ იმ 1000-ის ვიგით მოქალაქეს, რომელიც რუსთაველზე იდგა და არ უშინდებოდა წყლის ჩავს, გაზის ტყუებს და ასე შემდეგ, სჭირდებათ ოფიციალური გამხმოვანებელი. ოფიციალური, რა თქმა უნდა, მე არაერთხელ მითქვამს და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მაშინ, როცა ხელისუფლება ამ ფუნქციას არ და ვერ ასრულებს, ოპოზიციას ამ შემთხვევაში გვაქვს კიდევ უფრო მომეტებული ვალდებულება, რომ სწორი გამშხერებელი ვიყოთ და ჩვენ ამ ფუნქციას ვასრულებთ მაქსიმალურად, მაგრამ ახლა პრეზიდენტს თავისი პოზიციიდან გამო, ოფიციალური თანამდებობიდან გამომდინარე, სხვა წონა აქვს. კი ბატონო, ანუ ეს რეალობა, ეს ის იქნება, რომ უკვე ეს არის რესურსი,
რომელიც დღეს ისტორიის ხალხის პოზიციას იკავებს და არა მთავრობის პოზიციას და ეს რესურსი არის გამოსაყენებელი და ეფექტურია, ბევრად ეფექტურია ეს რესურსი თუნდაც ევროპარლამენტში გამოსვლის შემთხვევაში, ხო? კი, რა გამოდგეთ, ახლა არც მიიწვიეს ღარიბაშვილი, მაგრამ აი წარმოიდგინეთ, ახლა მე და თქვენ რა განწყობით ვიქნებოდით და რაზე ვისაუბრებდით, პირობითად ვამბობ, რომ ვიცოდეთ, რომ ღარიბაშვილი მიდის, ხო? აი, რა ვიცი, მე ანუ ღამე არ ძალიან ვინერვიულებდით, ძალიან ვინერვიულებდით. ძალიან ვინერვიულებდი, რა შეიძლება მან თქვას და რა ილაპარაკოს, ხო? ამ შემთხვევაში ხო პრეზიდენტის ბოლო მოხსენება ყველა მოვისმინე და მე ძალიან ბევრ აქცენტს ვეთანხმები. რა თქმა უნდა, ნინო, ეს არ ნიშნავს იმას, რომ წარსულში ახლა მომავალში არ მექნება, არ გვექნება ერთმანეთთან განსხვავებული მოსაზრებები, ასე ვიტყოდი. მაგრამ მე არასდროს მოვრიდები ვარ განსხვავებული მოსაზრების დაფიქსირებას და რა თქმა უნდა, ეს ჩემი უფლებაა და ჩვენ განსხვავებული მოსაზრების პატივისცემთ. კი ბატონო, მიუხედავად ზურა კითხში, ამ საკითხში, სადაც ვხედავთ, რომ შეიძლება ძალისხმევის გაერთიანება საქართველოს სასიკეტო პროცესებს მისცეს ბიძგი, რა თქმა უნდა, ჩემი მხარდაჭერა ექნება პრეზიდენტსა ნებისმიერ სხვას. კი ბატონო, ისაც შეუძლია და დაეხმაროს საქართველოს იაროს წინ. კი ბატონო, წარსულში სალომე ზურაბიშვილის მიმართ განსხვავებული პოზიციების მიუხედავად ამ ისტორიულ მომენტში, ქვეყნისთვის საბედისწერო მომენტში, ის დადგა სწორ მხარეს და პრინციპში ძალიან ლოგიკურად ლაგდება ყველაფერი, არავინ მას მე რასაც უყურებ და რასაც გიყურებ თუნდაც ქალ დეპუტატებს, არავინ არაპირებს რომ მას ან გაეჯიბროს ან რაღაცა წარსული დაპირისპირება შეახსენოს, იმიტომ რომ ყველა ხვდება რომ ეხლა ამის დრო არ არის, იმიტომ რომ ის არის რესურსი, რომელიც უნდა გამოვიყენოთ ქართველი ხალხის ნებასთან ერთად, რომელიც არის გამოხატული ცხადად და რომელმაც პრინციპში რაღაცნაირად გაარღვია ბარიერები და ევროპაში დაფიქსირდა ეს ქართველი ხალხის ნება და ძალიან სწორად იქნა აღქმული, ხო? მაგრამ ეხა რა შეიძლება, ნინო, ორი სიტყვით თქვენს დაბარში უნდა გამოვიხმო, რომ ქალი დეპუტატების თემას მე ვთქვათ, მომისმენია წონებაც ამ თანამშრომლობებისა, რომელიც ძალიან ღიად და თვალნათლივ ჩანს რამდენიმე ქალ დეპუტატ შორის და მომისმენია კრიტიკას. Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს ჩვენ მხოლოდ იმიტომ არ ვართ ხოლმე ერთად, რომ ქალები ვართ. თუმცა მგონია რომ ამაში რაიმე პრობლემა იყოს, აქ არის გარკვეულწილად ხედვების და მიდგომების თანხვედრა, როგორ ვუყურებთ პოლიტიკას, როგორ ვუყურებთ ერთმანეთთან ურთიერთობას და ამ ურთიერთობების ეთიკას და საქმეზე ორიენტირებას. ამიტომ ახლა რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს რომ ანუ კაცებსაც მიიღებთ თქვენს რიგებში. მაგრამ პრობლემა, იგივე მაგალითად რუსულ კანონთან დაკავშირებით საპარლამენტო პროცესებმა, მე მგონი ძალიან ბუნებრივად გამოკვეთა ქალი პარლამენტარების ბრძოლა, ეს არნიშნავს, რომ მამაკაცები არ იბრძოდნენ არავის დაკნინება არ მინდა, მაგრამ სულათი ასეთი იყო ობიექტურად. ამიტომ ჩვენ მარტო ის არ გვერთიანებს, რომ ქალები ვარ. ჩვენ ბევრ ამაში ვიგებთ ერთმანეთს, მათ შორის განსხვავებულ აზრებშიც, რაც ქონია და მოლოდინი მაქვს, რომ გვექნება შესაძლოა მნიშვნელოვან საკითხებზეც. ვინარჩუნებთ რესურსს, რომ ერთმანეთთან გავაგრძელოთ დისკუსია, საუბარი, დიალოგი. რაც აკლია ქართულ პოლიტიკას, მოდი ესეც ვთქვათ, ეს უნარი, კომპრომისის უნარი, გაგების უნარი, უკანდახევის უნარი, როცა საქმე სჭირდება. და რა ვიცი, ამ ეტაპზე მგონია, რომ ქალები მეტად ამშღავნებს. კი ბატონო, კი, აშკარად ჩანს ეს, რომ რაღაცა ქალები უფრო ეფექტურები ხართ, რაღაცა გუნდი შეეკრა ქალების და კარგად იბძვით ხოლმე, როცა არის ესეთი დრამატული მომენტი. კი ბატონო, და ბოლოს მინდა ასეთი რამ მკითხოთ, ერთ ხარეს პრეზიდენტმა თვითონ გაუსვა ამას ხაზი, რომ აი მე ქართველ ხალხთან ვარ და პრინციპში მოდი ხო მე აბსოლუტურად ამ შემთხვევაში გვერდითდებ ჩემ დამოკიდებულებას მისი როგორც პოლიტიკოსის მოღვაწეობის მიმართ და რაც არის რეალურად მან გამოხატა სურვილი რომ ხალხის გვერდით იდგეს და ალბათ უნდა მივიღოთ ეს სურვილი, მიიღეთ, ხელით საპასუხოდ გაუწოდეთ და ასე შემდეგ, რაც ძალიან კარგია. მოკლედ ქართული ხალხის ნება გვაქვს, პრეზიდენტის პოზიცია გვაქვს, მაგრამ აქეთ გვაქვს ევროპის ხარდაჭერაც გვაქვს, მათი სურვილი რომ მათ რიგებში მიგვიღონ და მათთან მიიღოთ არსებობს, მაგრამ აქეთ ყავს ღარიბაშვილი, კობახიძე, ივანიშვილს რატო არ ვახსენებ, იცით სპეციალურად, რომ ივანიშვილი ჩუმად მაინც არის და თუთიყუშების კადრებს ავრცელებს, მეც არაფერს ამ ეტაპზე პერსონალურად არ შევს, მაგრამ ესენი ყოველდღიურად აკეთებენ განცხადებს ვოლსკის, არქუა, ეს ხალხი, აი თითქოს რაღაცა ყოველდღიურად სავარჯიშოსავით აქვთ გასაკეთებელი. რომ ლანძღონ ევროპა, აი დღეს ისევ ღარიბაშვილმა
trul zalebze i laparaka sakartvelos prebze ukrainizatsiaze ki batono da mere ikit europarlamentarebze miaqoles danarcheneba da ase shemdeg kho chven vitsit gvaqs gantsdats da informatsiats rom ragatsa natsilobri kompromise sheileba tsamovides europa da miukhedavat imsa ro chatsiktsikebule ari qos es 12 punkti ragat shansi mains mogtses tslis bolos magram ra vuqot ai amat Garibashvili, Kovakhidze, ravits arkua tu vints ari. Amati informatsiats kho gadis, amati ganzkhadebebits gadis qovoldghiurat da etsnoba amas, kho, sofio chveni partnerebi amas didi quratghebit etsnobian. Ai rotsa a eseti sapirtsone, aghmasrulebeli khelisufleba, realuri khelisufleba, kipirispirdeba prezidenti, romelis upro simboluri figura da kartveli khalkhi გეხვეწება რომ ხელი არ მკრა. Აი ძალიან უცნაური დილემა და როგორ შეიძლება შემობრუნდეს ეს დილემა ევროპის მხრიდან. Ნინო, პირველი, ესე იგი, რაც შეეხება ღარიბაშვილის დღევანდელ განცხადებებს, ხო ძალიან საყურადღებოა რომ ის რაღაცა, რა ქვია, მტრებზე და ჯოჯოებზე და სატანებზე ლაპარაკობდა მაშინ, როდესაც მის კანცელარიასთან იდგა რამდენიმე Deda, რომელიც კვირეებია მთავრობისგან ითხოვს პასუხს კითხვაზე მიიღებენ თუ არა მათი შვილები მათთვის მნიშვნელოვან მედიკამენტს და არც კი ჩათვალა პრემიერმა არა თუ მათთან შეხვედრა არამედ გამოხმაურება ამ საკითხის მიმართ. Ეს მის პრიორიტეტებს აჩვენებს. Რაც შეეხება ოპოზიციაზე გავრცელებულ მორიგ, ასე იგი თავდასხმებს, სიტყვიერს, მე მინდა მარტივი ჭეშმარიტება ვთქვა. Democrat ხელისუფალს არ ელანდება მის ქვეყანაში გადატრიალება, რევოლუცია, რადიკალური ოპოზიცია და ასე შემდეგ. Democrat ხელისუფლებას ასეთი რამე არ სჭირს. Ასეთი რამე დამახასიათებელი ავტოკრატებისთვის, აი დღეს მაგუნდებოდა და ერთ-ერთ თქვენს კოლეგას ვუთხარი კიდეც მულტფილმი რო არის ქართული სიზმარა და იქ რო არ მეფე, რომელსაც ღამეს ცუდი სიზმრები არ ასვენებს და მერე ზოგს ჩამოხრჩობას მიუსჯის და ზოგს ციხეს. Აი ამ ცუდი სიზმრებში იმყოფება ავტოკრატი ხელისუფალი, ახლა ღარიბაშვილი, რომელიც კიდე სხვისი მარიონეტია, ხო? დემოკრატებს ასეთი რამე არ ელანდებათ და არ სჭირთ. Ხო, ისტორიული, როგორ გითხრათ, აი რა ვიცი, არ მინდა თქვა რომ ეს ირონია, თქო, მაგრამ აი ისტორიული პრობლემაა ის, რომ აი ამ მომენტში, როდესაც ვერც კი ვინატრებდა მრავალი თაობა, ისეთი ცვლილებები მოხდა ძალიან ტრაგიკული მოვლენების გამო უკრაინას გულისხმობ, მაგრამ მოხდა ისტორიული გახსნა ფანჯრის ახლა ამ მომენტში და გერმანია, რომელიც იყო ლიდერი სკეპტიკოს სახელმწიფოებში, არა მხოლოდ საქართველოსთან მიმართებაში, არამედ ზოგადად გაფართოების პოლიტიკასთან მიმართებაში, აი დღეს არის ლამის ნომერ პირველი ადვოკატი და ჩვენ მოვისმინეთ მათ ისა ჩამოსული იყო საგარეო საქმეთა მინისტრი და მოვისმინეთ ძალიან ღია გზავნილი, რომ გვინდა საქართველო ვიხილოთ ევროპაში და გელოდებით, ხო? ანუ დალაგდა ვითარება სრულიად განსხვავებულად საქართველოს სახელმწიფო ინტერესისთვის სასიკეთო და ახლა გვყავს ასეთი ადამიანები ხელისუფლებაში, როგორც გვყავს, მაგრამ ნინო, ძალიან პრაგმატულად ვუდგები მე ამ საკითხს რა. ხელისუფლება არის წარმავალი და ის უნდა შეიცვალოს. ამაზე რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო ქართულ ხალხთან ერთად, რომ ხელისუფლება შევცვალოთ. Მაგრამ ახლა, როდესაც უნდა გადაწყდეს კანდიდატის სტატუსის თემა და უნდა გადაწყდეს ჩავებმებით ჭიდროთ ევროპას, თუ დავრჩებით ფაქტიურად ძალიან ძიმე მოცემულობაში, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მივიღოთ ეს სტატუსი და დიახ, უნდა ველაპარაკოთ ევროპას ერთის მხრივ და მეორის მხრივ აქ უნდა გავაგრძელოთ ხელისუფლებაზე წნეხი. იმიტომ რომ ამ მატარებელმა თუ ახლა ჩაიარა ხელისუფლების ცვლილების შემდეგ შესაძლოა და დარწმუნებული ვარ, რომ გაცილებით უკეთესი პროცესები და რეფორმები დაიძრება, მაგრამ ჩვენ არ ვიცით რა ვითარება იქნება ევროპაში და არ ვიცით რა ვითარება იქნება გეოპოლიტიკურად. ამიტომ ამ მატარებლის ხელიდან გაშვება ახლა არ შეიძლება. არ შეიძლება. ხელისუფლება რომ ცუდად იქცევა, ცუდად არა უბრალოდ, კატასტროფულად, ეს გასაგებია, მაგრამ მე როგორც ამ შემთხვევაში ერთი დეპუტატი და არ ვარ მარტო, ასე ფიქრობს ლელო და ასე ფიქრობს არაერთი ჩემი კოლეგა, ჩვენ მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ საქართველომ არ გაუშვას ეს შანსი. და ასევე რა თქმა უნდა, მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება ნაკლები დანაკარგებით მივიდეთ არჩევნებამდე და შევცვალოთ ეს ხელისუფლება. იმიტომ რომ
სხვა გაბოსავალი ჩვენ არ გვაქვს და თუ იმეს გონია რომ კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ ეს ნიშნავს რომ ხელისუფლება ან ეს ხელისუფლება სანამ დარჩება ხელისუფლებაში ხო ან ახალი ხელისუფლება დასასვენებლად წავა და აქ პროცესი დამთავრდება ეს უბრალოდ არ ცოდნა ევროკავშირთან დაახლოების პროცესსა პირიქით Statusis mirabi, șemte, gacile, bitu prom, aia e ha ha tormeti puncti, bau, mere e tormeti, gacile, oda tormeti. Gacile, bitu prom, nici nu oni proces și șevald, dar gacile, bitu prom, meti rame kneba, heli su pleba, șesa su lebeli, kokpegana, șesa su lebeli. Dar gacile, bitu meti bergete, bitu kneba, democratul i procese bis, helșet obisa, sa cartoluși. Amitom, gata imisa mea vara persoamă prom. Rusetis factoria არის გასათვალისწინებელი და საქართველოს უსაფრთხოების ფაქტორი არის გასათვალისწინებელი და კი დიდი უბედურება არა ყავს ხელისუფლება რომელსაც არ უნდა ეს ყველაფერი რო ესმოდეს და ამის საწინააღმდეგოდ მუშაობს მაგრამ ხელისუფლება რო ამის საწინააღმდეგოდ მუშაობს ჩვენ და მიმუშაოთ ამის სასარგებლოდ რომ ქვეყანამ არ დაკარგოს ეს ისტორიული შანსი დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის ანა ნაცვლიშვილი ლელო საქართველოსთვის წევრი იყო ჩვენი სტუმარი